ის ხე, რომელიც ადამ და ევას შთამომავლობიდან ბოლომდე, აი ბაგრატიონები უკვე აქ არიან და აი თამარი და დავითი აქ არის. მეგობრებო, მიწიანი ხელები მაქვს და ჩემი იმის ჭუჭყიანი ხელების, ნუ შეგრცხვებათ. ადამი და ევა. ადამი და ევა იწყება. წავიდა აქეთ პირველი შვილი. აქ არის აბელი, რომელიც წყდება აი ამ კაენის მიერ და აღარ გრძელდება მისი შტო, მაგრამ კაენის შტო აი აგერ გრძელდება. აი აგერ გრძელდება. ეს არის ურიათა წარმომადგენლობა. ეხლა წავიდა.